მემორანდუმის ფარგლებში საქსტატი უზრუნველყოფს ISET სხვადასხვა სახის სტატისტიკური ინფორმაციით, განახორციელებს შერჩეულ სტუდენტთა სტაჟირებას, ჩაატარებს სხვადასხვა თემასთან დაკავშირებულ საჯარო ლექციებს, ხოლო მეორე მხრივ ISET-ი გამოხატავს ზათხოფნას, აქტიურად ჩაერთოს საკონსულტაციო და სამუშაო ჯგუფებში, მოახდინოს სტატისტიკის ეროვნულ სამსახურის მიერ წარმოებული პროდუქტების და გამოცემული პუბლიკაციების პოპულარიზაცია და გაუზიაროს საკუთარი გამოცდილება სხვადასხვა მიმართულებით. ISET-ის და ISET-ის კვლევით ინსტიტუტის სახელით დღეს ხელი მოვაწერეთ თანამშრომლობის მემორანდუმს საქსტატთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი ჩვენთვის, მიუხედავად იმზე, რომ თანამშრომლობა ბუნებრივად მრავალი წელია უკვე მიმდინარეობს, ჩვენ ახლა უფრო გავარმავთ თანამშრომლობას საგანმანათლებლო სფეროში, კვლევით სფეროში, იმისთვის, რომ გავცვალოთ ცოდნა, გამოცდილება და ასევე ჩვენი სტუდენტებისთვის, ჩვენი კურსდამთავრებულებისთვის პრაქტიკის გავლის და პროფესიული მომზადების არეალი უფრო გაღრმავდეს საქსტატში.